შვედეთმა და ფინეთმა თებერვალში შეიტანეს ნატოში გაწევრების განაცხადი, თუმცა თურქეთი კვლავ დიდ დაბრკოლებას წარმოადგენს. შეერთებულ შტატებში მიაჩნიათ, რომ საქმე ნახევრად არის შესრულებული. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია, რომ არსებობს ამის პერსპექტივა. ქვეყნების გაწევრების პროცესი ასე სწრაფად არ მიმდინარეობს ხოლმე, როგორც ეს ახლა ფინეთსა და შვედეთის შემთხვევაში ხდება. 30-ვე მოკავშირემ ხელი მოაწერა გაწევრების ოქმს. აქედან 28-მ უკვე შეასრულა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება. ახლა ყველაფერი თურქეთსა და უნგრეთზეა დამოკიდებული. მე გარკვეული ინფორმაცია მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ორივე ქვეყანა მალე გახდება ნატოს წევრი. თურქეთი მოითხოვს ორივე ქვეყანა მიმოქმედოს ქურთების წინააღმდეგ თავთავის ტერიტორიებზე, რადგან ანკარა მათ ტერორისტულ დაჯგუფებად მიიჩნევს. თურქეთს ასევე სურს მოიხსნას დე-ფაქტო ემბარგო შეიარაღების გაყიდვაზე. ანკარაში ფინეთის თავდაცვის მინისტრის ვიზიტი, რომელიც ხუთშაბათს გაიმართა, საერთო ენის გამონახვის კიდევ ერთი მცდელობა იყო.